საჯარო პასუხი ყოფილ პრეზიდენტ ზურაბ ჟვანიას ოჯახი ექს-პრემიერის გარდაცვალების საქმის დღემდე უცნობ დეტალებს ასაჯაროებს. სიცრუე და თემის პოლიტიზირების მცდელობა. ასე ეხმაურება ნინო ქადაგიძე ჟვანია მიხელ სააკაშვილის იმ განცხადებას, რომლის მიხედვით ის მეუღლის გარდაცვალების შემდეგ მაშინდელი პრეზიდენტისგან თითქოს თანხას ითხოვდა. ყოფილი პრემიერ-მინისტრის მეუღლე 9 წლის წინ მიხელ სააკაშვილთან და ზურაბ ადეიშვილთან გამართულ შეხვედრებს იხსენებს და რეზონანსული საქმის საეჭვო გარემოებებს ასახელებს. მათ შორისაა ფოტო ჟვანიას სახეზე არსებული დაზიანების, რომელიც ოჯახის მტკიცებით 2005 წელს მასალებიდან გაქრა. შეფასებები კეთდება FBI-ის ცნობილ დასკვნაზეც, რომლის ქართულ ვერსია ზურაბ ჟვანიას ძმა ეჭქვეშ აყენებს და ჟვანიას სააკაშვილ შორის დაპირისპირებაზე საუბრობს. დღის ბოლოს სპეციალურ განცხადებას ავრცელებს ნაციონალური მოძრაობაც, რომელიც რეზონანსულ საქმესთან დაკავშირებით ნდობის ჯგუფის შექმნას ითხოვს. ნიკა მოლოდინაშვილი მოგვიყვება ახლა ავრცლად იმ ბრიფინგის შესახებ, რომელსაც დღეს გარდაცვლილი პრემიერის მეუღლე, ასევე ძმა, დედა და მისი პოლიტიკური თანაგუნდელები ესწრებოდნენ. ნიკა, ეთერში ხარ და გისმენთ. დიახთამთან საკმაოდ ვრცელი გამოდგა ჟვანიას ოჯახის წევრების დღევანდელი პრესკონფერენცია. ნინო ქადაგიძემ დღეს ჟვანიას გარდაცვალების საკითხით პოლიტიზირებაზე, ასევე აჟიოტაჟზე და ზოგადად სააკაშვილის განცხადებები დაუკავშირა პოლიტიკური ფარის შექმნას. როგორც ნინო ქადაგიძემ განმარტა, ასეთი განცხადებები კეთება მხოლოდ იმისთვის, რომ როდესაც მოგვიანებით დადგება რეალური შედეგი გამოძიების ნაციონალურ მოძრაობას და ასევე მიხელ სააკაშვილს ჰქონდეს საშუალება იმისა, რომ პოლიტიკურ მოტივებზე ისაუბროს და პოლიტიკურ დევნაზე. ერთ-ერთმა მითხრაო, რომ ორი დღით ადრე მიცა მას ძალიან დიდი თანხა და აი ამ თანხის ნაწილი მინდა რომ ამოვიღო მაინც, იმიტომ რომ ალბათ ვერ დაცვის თანამშრომლებაო, სანამ ჩვენ მივიდოდითო ხوار წაიღეს ეს თანხა შემთხვევით. აი მე ვთქარი, ეხა გამოდის რომ აფუზე ლაპარაკობთ ხო ჩვენ და მე ვთქვი ჩვენ ვერ შევთანხმდებით. ჟვანიას ოჯახის დუმილი სააკაშვილის ამ განცხადებამ დაარღვია. ნინო ქადაგიძე ყოფილ პრეზიდენტს ტყუილში ადანაშაულებს და ინტერნეტ სივრცეში გავრცელებულ ფოტომასალაზე დღეს პირველ კომენტარს აკეთებს. მე შემიძლია შევაჯამო ეს შეხვედრები მიშას სიტყვებით. მიშა მითხრა: "თხოვე რაც გინდა, ოღონდ გამოძიებას თავი დაანებით." ეს არის მისი სიტყვები. ეხლა რაც შეეხება თანხას, ერთადერთი შემთხვევა, როდესაც მე თანხაზე მქონდა ლაპარაკი, იყო მხოლოდ იმ კონტექსში, რომ როდესაც მე ვცდილობდი, რომ სხვა ვერსიებზეც მელაპარაკა, ერთ-ერთი ვერსია ჩემი იყო ის, რომ იქნება რახან დაცვის უფროსმა ამოიღო ჯიბიდან გასაღები, ღამე გახსნა მისი ორივე სეიფი, იქნება აქ იყო ადამიანური ანგარების მომენტიც და ეს მკვლელობა მოხდა შეიძლება იმის გამოც, რომ ამ ადამიანმა რაღაცა იქიდან მოიპარა. შეიძლება და ეს თანხაც ყოფილიყო. მით უფრო რომ მე ვიცოდი, რომ ჩემი პირადი ნივთები, რომელიც იყო სეიფებში, იყო დაკარგული. ეს მასალები მე გამოძიების პირველ ეტაპზე ნანახი არ მქონდა. ერთადერთი ფოტო, რომელიც მოხვდა იმ მასალებში, იყო აი სადაც ფუჩი აქვს გადმოწეული და ჩანდა სისხლჩაქცევა. ეს ფოტო მე რომ შემხვდა, მე მივედი და ადეიშვილს ვუთხარი, რომ ესეთი ფოტო არსებობს მეთქი და აი ესეთი დაზიანება არსებობს, თქო. ადეიშვილმა მითხა: "აბა მოიტანეთ ფოტოებიო." მოიტანეს ფოტოები და ეს ფოტო იქ აღარ იყო. აი მითხარით ახლა რა უნდა მექნა მე? სხვა ფოტოებს რაც ეხება, ეს არის ვიდეო მასალა, რომელიც აღმოჩენილი უკვე იქნა ახალი გამოძიების დროს. ეს არის ის ფირი, რომელიც იპოვეს სეიფში და მე იქიდან აი ამ ფირის გაშიფრის შედეგად ამოვიდა ეს მასალა. ოჯახმა დღეს კომენტარი ზურაბ ჟვანიას საქმეში არსებულ შესაძლო დელიკატურ კუთხეზეც გააკეთა და წინა ხელისუფლება საბჭოური მეთოდებით პროცესების მართვაში დაადანაშაულა. ოჯახის წევრები თვლიან, რომ ყოფილი პრეზიდენტი და მისი გუნდი საკუთარი ხსნის ერთადერთ გამოსავალს უსაფუძვლო აჟიოტაჟის ატეხვაში და გამოძიების დასრულების შემდეგ ყველაფრისთვის პოლიტიკური დევნის სარჩულის მორგებაში ხედავს. კეთებენ ამ საქმის პოლიტიზაციას, რომ რა გაიკეთონ მერე ფარი, რომ ამ პოლიტიკური დევნის მიღმა დარჩეს ეს სისხლის სამართლის საქმეები, რომელიც რეალურად არსებობს. გამოძიება არ არის დამთავრებული. მე არანაირი მოთხოვნა, რომ განსაჯაროება არ ყოფილიყო, არ მithovi არავისთვის. იმიტომ რომ ბუნებრივად სანამ გამოძიება არ დამთავრდება, ეს მასალები ვერ გასაჯაროვდება. ექსგუმაცია თუ იქნება საჭირო, მოხდება ეს ერთი, გასაჯაროება მოხდება თუ იქნება საჭირო, როცა საქმე დასრულდება. ამბინაში გავიზარდე და ერთ ოთახში გვეძინა 25 წლის განმავლობაში, სანამ მე ცოლს მოვიყვანდი და
როდესაც ეგეთი ხმები დაირხა, ბუნებრივია, ჩემთვის ეს კიდევ ერთი დამატებითი არგუმენტი გახდა იმისა, რომ აქ სულ სხვა რაღაცას მომგახსენებ. კიდევ ერთი თემა ყოფილი პრეზიდენტის განცხადებიდან, რასაც ზურაბ ჟვანიას ოჯახმა უპასუხა FBI-ის დასკვნის გასაჯაროების საკითხია. გოგლა ჟვანია ამბობს, რომ დასკვნა წლების წინ გაასაჯაროვა და გაყალბებული თარგმანის შესახებაც არაერთხელ განაცხადა. ჟვანიას ოჯახი ამბობს, რომ დამოუკიდებელი ექსპერტიზის ჩატარებას ისინი 2005 წლიდან უშედეგოდ ითხოვდნენ. დღეს ცნობილი გახდა, რომ თბილისში უახლოეს პერიოდში ექსპერტთა ჯგუფი ჩამოვა. იქ ექსპერიმენტის დროს ეს გამართობელი მუშაობდა აბსოლუტურად გამართულად და არანაირი სასიკვდილო გარემო არ შექმნილა. რაზეც ქართულ თარგმანში იყო დაწერილი, რომ უმოკლეს დროში მიაღწია და გადააჭარბა სასიკვდილო დონეს, ასე ვთქვათ, კარბოქს CO2-ს დონემ იმ ოთახში, რაც იყო ტყვილი და მე ეს დააბრალეს თარჯიმის შეცდომას და ასე შემდეგ. თავად ის არის და მთავარი პრობლემა, რატო არის აჟიოტაჟი ატეხილი და რატო არის შეშფოთებული ასე მიხეილ სააკაშვილი და ასე ვთქვა ნაციონალური მოძრაობა. ეს გამოძიებაში ძალიან ბევრი მტკიცებები არსებობს ახალი, მაგრამ ეს მასალა, რომელმაც გაჟონა ინტერნეტში, იყო სრულიად მოულოდნელი ბევრისთვის. მოკლეს დროში საქართველოში ჩამოვლენ ექსპერტები, ეს და საერთაშორისო ექსპერტები. ეს გამოძიება გადადის დასკვნით ფაზაში. ეს აჟიოტაჟი, რომელიც ცდილობენ ნაციონალური მოძრაობის წევრები, ააგორონ აჟიოტაჟი, რომ ეს სამართლებრივი ჩარჩოებიდან გადავიდეს პოლიტიკურ სფეროში, ვითომ აქ ხდება დევნა პოლიტიკური ნიშნი და სააკაშვილი უნდა წარმოაჩინონ პოლიტიკურ დევნილად. მე მიმართავ პოლიტიკოსებს და მას მედიას. ვერ გამიდია. ეხლა როცა ინტენსიურად მიდის გამოკვლევა, რა საჭიროა ეგეთი აჟიოტაჟი ზურას საქმესთან დაკავშირებით? ზურაბ ჟვანიას თანაგუნდელების ერთი ნაწილი პრესკონფერენციას პირადად დაესწრო. ისინი დღეს საჯაროდ პირველად ამბობენ, რომ ჟვანიას ოჯახზე წლების განმავლობაში შანტაჟი ხორციელდებოდა. გარდაცვალების მიზეზად უბედურ შემთხვევას კი კატეგორიულად გამორიცხავენ. მიხეილ სააკაშვილი არის დამნაშავე ზურაბ ჟვანიას კვლელობაში, ვისაც არ უნდა შეესრულებინა ეს კვლელობა. ეხლა ისინი უკვე ძალიან რთულ ფაზაში არიან შესულები. 9 წლიანი თუ 7 წლიანი ოჯახის შანტაჟის შემდეგ ისინი გადავიდნენ მუქარაზე. დარწმუნებული ვიყავი თავიდან. რაღაც გარკვეული ჯგუფი ჩვენი მეგობრები ფიქრობდა, რომ იყო ძალისმიერი ჩარევა და იყო კვლელობა კონკრეტულად. სხვანაირად ეგ შედეგი ვერ დადგებოდა. ამ მთლიან დასკვნით თავდება. თავდება იმით, რომ ის რაოდენობა გაზის არ იყო მომაკვდავი. ნაციონალური მოძრაობა არის ახლა ისტერიაში, იცია, რომ ეს გამოძიება დადებს იმ დასკვნას, რაც იყო სიმართლე. დაქედან გამომდინარე, ისინი ცდილობენ, რომ ამ თემის გადაფარვას. ძალიან დიდი არასერიოზულობა იქნება, რომ სერიოზული კომენტარი გაკეთდეს აი ამ საერთაშორისო მაწანწალას ნათქვამზე, რომელიც ახლა არის აგონიაში და გძნობს, რომ ძალიან მალე დადგება ის, რომ შესაძლოა ის განსაჯელი სკამზე დაждდება. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ოჯახის პრესკონფერენციის შემდეგ ერთობლივი განცხადება გააკეთეს, სადაც ხელისუფლება ჟვანიას ტრაგიკულად გარდაცვალების ფაქტის პოლიტიზირებაში დაადანაშაულეს. დღეს უკვე სრულიად ნათელია, რომ საქართველოს მთავრობამ და პირადად ირაკლი ღარიბაშვილმა ბიძინა ივანიშვილის მითითებით სრულიად უზნეოდ კიდევ ერთხელ გამოიყენა ქვეყნის ლიდერისა და ჩვენი მეგობრის ზურაბ ჟვანიას ტრაგიკული გარდაცვალების ფაქტი. ამჯერად საქართველოს მთავრობამ ამისათვის გამოიყენა საქმის გამოძიების მასალებში არსებული ფოტო და ვიდეო მასალის დამუშავებული კადრები. არსებობენ პოლიტიკური ძალები საქართველოსში, ოპონენტები, რომლებიც არ ერიდებიან საქართველოს გარდაცვლილი პრემიერ-მინისტრის სახელით სპეკულირებას. დღევანდელ პრესკონფერენციაზე მყოფი მეგობრების გარდა ზურაბ ჟვანიას თემაზე განცხადებები მასთან დაახლოებულმა პირებმაც გააკეთეს. გოგა ხაინდრავა ჟვანიას მკვლელობაზე და მისი მკვლელობის მიზეზებზე საუბრობს. პირველი, ეს არის არნახული კორუფცია, რომელიც გააჩაღა სააკაშვილმა თავის ხელისუფლებაში, ელიტარული კორუფცია. ჟვანია რა თქმა უნდა უშლიდა ამაში ხელს, ჟვანიას პირობებში ეს იყო შეუძლებელი. მეორე საკითხი იყო პირდაპირი დაპირისპირება თემურ ალასანიასი და ზურაბ ჟვანიასი. მე ეკონომიკურ საკითხებთან დაკავშირებით პირველ რიგში ეს იყო პორტი ფოთის
ეს იყო აეროპორტი და ეს იყო მადნეული. მისი მოღვაწეობის შედეგად ყველა სტრატეგიული ობიექტი საქართველოში გადავიდა რუსული კაპიტალის კონტროლის ქვეშ. ყოფილი პრემიერ-მინისტრის საეჭო გარემოებაში გარდაცვალების საკითხზე გამოძიების ობიექტურად წარმართვაში ეჭვი არ ეპარებათ ამჟამინდელი ხელისუფლების წარმომადგენლებს. ჩვენ კიდევ ერთხელ დავრწმუნდით იმაში, რომ ეს ადამიანი ცდილობს მის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით შექმნას რაღაც მითი, რომელიც არის სიცრუეზე და დემაგოგიაზე დაფუძნებული. გაგვაბრუა მიხეილ სააკაშვილმა ტყუილებით, საკუთარი ილუზიებით, მე მგონი უფრო მეტად საკუთარი ილუზიებში არის ჩაფრული მიხეილ სააკაშვილი. საქართველოს პრემიერ-მინისტრი 2005 წლის სამთებერვალ საბურთალოს ქუჩაზე ამ ნაქირავე ბინაში გარდაცვლილი რაულ უსუპოვთან ერთად აღმოაჩინეს. მაშინ გამოძიების დასრულებამდე პირველ და ერთადერთ ვერსიად ბუნებრივი აირით გაგუდვა დასახელდა. ცოტა ხნის წინ სპეციალური განცხადება გააკეთეს ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში, როგორც პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა გივი თარგამაძემ განაცხადა, აუცილებელია, რომ შეიქმნა სპეციალური ნდობის ჯგუფი, რომელშიც დაკომპლექტებული იქნება სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების მიერ, ასევე არასამთავრობო სექტორის და ექსპერტების მიერ, რომელსაც პირდაპირი წვდომა ექნება გამოძიებასთან და გამოძიების მიერ მოპოვებულ მტკიცებულებებთან. ამისათვის, რომ დასრულდეს ზურაბ ჯვანიას საქმის გარშემო საზოგადოებაში არსებული სპეკულაცია, აუცილებლად მიგვაჩნია. შეიქმნა სპეციალური ნდობის ჯგუფი, სადაც შევლენ სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების, ადგილობრივი და საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ექსპერტები. ამ მიზნით სპეციალური შექმნილ ჯგუფს სრულად გაეცნოს როგორც თავდაპირველი, ასევე ხელახალი გამოძიების ყველა მასალა. ამავე ჯგუფს გაეცნოს აქამდე არ გასაჯოროებული ყველა მასალა ამერიკის საგამოძიებო ფედერალური სააგენტოს ყველა დასკვნის ჩათვლით. ამავე ჯგუფს გაეცნოს გამოძიებაში არსებული თავდაპირველი ექსპერტიზის სრული ვიდეო მასალა. ამავე ჯგუფის წარმომადგენლებს მიეცეთ საშუალება შეხვდნენ საქმეზე დაკავებულ პირებს, რათა გამოირიცხოს მათზე ზეწოლა. გახსენებთ, რომ ამ დროისთვის ზურაბ ჯვანიას საქმესთან დაკავშირებით დაკავებულია სულ ორი ადამიანი, მათ შორის მიხეილ ძაძამია, რომელიც იყო ჯვანიას დაცვის წევრი, და ასევე ლევან ჩაჩუა, ექსპერტი, რომელმაც ზურაბ ჯვანიას ცხედარი გაკვეთა. რაც შეეხება სხვა დეტალებს, მე შეგახსენებთ, რომ ხვალ 13 საათზე არის დაბარებული პროკურატურაში მიხეილ სააკაშვილი, თუმცა უკვე ცნობილია, რომ ის საქართველოში დაბრუნებას ამ ეტაპზე არ გეგმავს. გმადლობთ ნიკა, დღის ერთ-ერთ მთავარ თემაზე ნიკა მოლოდინაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.